სამწუხაროდ არა მაქვს ახლა არაფერი. ხო, ვიდეოს ვიღებ, არცალია და ამოვიტანე ისინი. ამოიტანე, ნახე, გადაიტანე. მოგესალმებით უყურებლო შემოკარგებო, ეს არის თამარ გვარაძე, ეს კი ჩემი შემდეგი Let's Play, რომელსაც დღეს ვითამაშებთ ტურში ესპლანადე და ვითამაშებთ ვიკინგით და სტრაიკერით. სტრაიკერზე თუ არიცით ამბები, ეს იარაღი მაჩუქეს მაშინ, როდესაც გამოვიდა, რამე თუ ვიდეო გავაკეთე ძალიან კარგი ტრეილერის მხრივ და მაჩუქეს ბოლომდე დაპრაკაჩკებული სტრაიკერი. და ესე შემჩა ეს M4 სტრაიკერი, რომელსაც სხვათა შორის არც თუ ისე ხშირად ვიყენებ ხოლმე. მაგრამ საერთო ჯამში კარგი იარაღი არის თუ მიეჩვევი, რა თქმა უნდა, და ძირითადად ყველაზე ძალიან ამ იარაღს უყვარს ძიმედან საშუალო კორპუსებამდე დაახლოებით. ჩატე კორპუსებზე ეს რამდენად გამოყენებადი არის არ ვიცი, მაგრამ ასევე დღეს ვითამაშებთ სტრაიკერის რეზისტით, ანუ ჩვენ გვიყენია დაცვა ჩვენი თავისგან და ასევე გვიყენია კიდევ რისგან, პულიკისგან გვიყენია და შაფტისგან გვიყენია, ასე რომ ეს რეზისტები დიდად არ შეგვაწუხებს. სხვათა შორის ერთ-ერთ Let's Play-ში ძალიან კარგად მახსოვს, რომ მეყენა Master Parkour-ის ფერი და თქვი, რომ ვითამაშებ მეთქი Zeus-ის რეზისტით მეთქი და ყველაფერი სწორი იყო. კომენტარებში გადმომიხდა ზოგიერთი არამცოდნე საერთოდ ფერების და რეზისტების და ვერ გაიგო თუ რას გულისხმობდი და რატომღაც ეგონათ, რომ რაიმე შეცდომით თქვი. არაფერი შეცდომით არ მითქვავს, შეიძლება Master Parkour-ის ფერი დაიყენო და მერე იქიდან გამომდინარე დაიყენო რეზისტი, რაც გაგიხარდება და რა ვიცი, ძალიან ნორმალური თემა არის. Ну, მართალია 1 და 2 კომენტარი იყო, მაგრამ მაინც ამაზე ყურადღება იმოსაკენი, რა ქვია, გავამახვილი რა. ჩვენგან, ჩვენ კიდე როგორც ხედავთ, ვაგებთ. ნახოთ თუ კამპეგის თემას გავაკეთებთ, არ ვიცი, ჯერ ყოველ შემთხვევაში დაცვისთვის გვაქვს მისახედი, მე გარეთ გავალ და აქედან დავიწყებ გარე ხალხის მოშორებას, იმიტომ რომ რატომღაც ესე მიმაჩნია ყველაზე ლოგიკურად რა. ანუ ეს მიმაჩნია ყველაზე ლოგიკურ თემად ამ შემთხვევაში. დაგვიდეს კიდევ ერთი დროშა, აქ რიკოშეტის სანამ შემოსულა. და რიკოშეტისგან დღეს რეზისტი არა გვაქვს და როგორც მე წინა ვიდეოში ვთქვი, რიკოშეტი ძალიან სერიოზული იარაღი არის. წინა ვიდეოში ვთქვით, რომელღაცა ვიდეოში ვთქვი ზუსტად მახსოვს, რომ რიკოშეტი არის სერიოზული იარაღი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ტურში მისგან რეზისტი არ არის. ამ შემთხვევაში ჩვენ არ გვიყენია რეზისტი, მივწეროთ აგერ ბიჭები შემოვიდნენ და ვეცადოთ, რომ გავაკეთოთ რაიმე ჩვენ სასარგებლოთ თუ ჩვენი კომანდის სასარგებლოთ, ან ბიჭებს მაინც რამენაერად მივეხმაროთ. 4-0 არის, 11 წუთი არის, არ არის კატასტროფული ანგარიში და ეს ჩავხსნათ ეგრევე. მოვაშოროთ, რომ იზი და ცოტა ფულ ჰპ-ზე გავიდეს ან რამე. სამწუხაროდ არა მაქვს ახლა არაფერი. ხო, ვიდეოს ვიღებ, არცალია და ამოვიტანე ისე. მოკლედ აქ ბიჭებმა რაღაცა შეიმუშავეს გეგმა, ჩვენთან ხალხი ცოტა არის, მაგრამ არა უშავს, მაინც ვეცდებით, რომ ჩვენ სასარგებლოდ შემოვატრიალოთ ეს ტური. ყოველ შემთხვევაში ნიჩია მაინც დავამთავროთ. აქ ფრიზი შემოდის ატაკაში და ფრიზზე მე არ დავდექი, არ დავდგები უბრალოდ, ერთად ვთამაშობ Let's Play-ში, იმითი ვარ. და აქ ამას, აი ერთი ტყვით ძალიან კარგად ეტყობა, ძალიან ნაცემები იყვნენ. ადადგებიან ახლა ფრიზით. ჰორნეტს თუ შეხვდება ცენტრი, კარგი იქნება. გადავიდეთ ისე. ანუ ამ ფრიზმა იმენა არ გამომიშვა არსად რა. ძალიან ტვინი გაბურღა, ცოტაც მოდი, ეგრე. კარგია. აახ, რელს არ მოხვედრო და ცოტაც შევეფარებოდი და რაიმეს გავაკეთებდი. ნუ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ჩვენ დასასარგებლოდ არანაირად არ მიდის არაფერი. აქედან ძალიან დიდი თემა შემოდის. ოპო, გაიგაუშოთ. გამოვატაროთ ბიჭები. აჰა, ამოდიან 1-2 ტანკი ამოდის აქედან. და ნახოთ, ნახოთ. არის შანსი ყველაფრისა, რომ მოვიგოთ. და კრილსა გაარტყეს ჩვენიანს. ეს დავაზღვიოთ აქედან, რომ აღარ ჩაუვიდეს. ოპა. ძალიან დიდი ნაგიბატორი ტანკი მოდის ჩვენს წინააღმდეგ. დავაყაროთ, ლოლ.
Ա մոգլետ անու ամ ձալիան մեծգին արով չեմ սաբսկրայբեր եմ դամիցերս եգետ իրաղացարով անու ռասկույա զևսի գիղենի ավ, ռոտեսաց մաստեր պարկորիս պերի գիղենի ավ, ռասի սուլել է արիս, ռապերսաց գինը դաղենև, ռարեզիսաց գինը դաղենև, ադրե թավիզդրոզ է էգրեի գորով, պերի, պերս է կութնով դարաղացա դացվադա վերգա դաղենև, դիանու, թումագալիթատ գեղենա զևսի, կոնդա մարդո զևսիս ռեզիստի, տելեպոնս չամովարդկի, խելի դա չամովարդկի կլավիատուրած է, դա ամասովաշի գոլդից չամովարդա, խո գոլդի անու չվեն, արջամոգույք դիա, գոլշին, թովաշի միտորո ռաղաց մումենչի մեգոնարով մեջամովակ դե, միտորո կլավիատուրած է դայեցա, տելեպոնը շելի բա դայեջ իրամետքի, իմա սրակույա, մեխա ակվեց դեպիրո գոլդի ավիղո, մագրամ, իսև է, ես դեպիրո ամե պրոքրիատի ուլից գավակ էտո տակակ, ծամովի դա ուկ է գոլդի, ես չեմի անի, կի առադա մոցինա աղդեք է իմենա, իսե դեպիլ ուրադ բլոկ ավսրով, արձ խասած լույս դա, արձ թվիտոնի ղեպս, եվ էց էվի, ավիղ է, ավիղ է, յով, ջիջի, ու, անտիպե չավիրո գոլցակ ախեպս, այ իրաս նիշնուս, ավ տիպի սատ մոգու դա չեմի կայի, դա համասով աշուկ է, տուրսվատրի ալ է, զալին սա ինտերեսոտ մի դիսխոլապերի, մեմ գոնի դաբրունդա դրոշա, դա իդեպա եխա մեսամե դրոշաց դա, չու են գադավ է դիտիսե ուատակազ է, սաղոլմ, չու են երի արիս, կջեպի կարգը թամաշով են, որի սամի կացիմ խավս ռոմելից վիցի վինցարի են, ռաստարմուվատ գեն են թամաշի դա ասե շենրեք դա, տուրս ասե թույսե, ուկ է էտղովա, զալիան ստրապիրիակ իրեպա գաղաք է, թես գուլի ամիչքարդա, գուլի ամիչքարդա ռոգործ խովելթույս, իծիտ ռոգործ խդեվա խոլմ է, գոլձ է, այմ է վերգավարդգի արար, այմիս մարջույնա մարձխենա լուլաս ու էրհադա վեր մի վեջվի է, թավիդանում է մի ճիրդադա, դղեմտեց մի ճիրս, դաք ես կավուպուջոտ համաս, մողուկլատ, սյո իս սուպտազ է գայիտան ձեսիտ, ձեսիտնա գայիտանը, սակիտան ուրադղեպաս Արամ գոնի արոր ամենայրատ պրոդուկտի ուլի իղո, իս թեմ արոմ չու են է խրայիգմատ խելուշ է ուշալ էտ, սարդո տուտքի է ամկո իրաշիրո պոկուսի մեկնել ուդա ձիրթադը մաստեր պարկուր, ասի մագրամ դղես գամոմ իչտա իսետի Ակ, ակ, ռաղտեպա, ռաղտեպա, բիճևո, ռաղտեպա, ակ, մոտի ունախոթերթիր անդես գավուծել էվ չեն ջիգարով, ահա, տրիպուլ կիլ, լուլ, հու, կոլեկտորա գամու արդը խելի, խելի, խելի արշի ուշոլոտ, հոպա, կորգուսի տվե տամաշոտ, կադավ է պարոտ, դավ է բլոկոտ, եսեց, մի ուղ կսիոտ գուրատ գպարով իման թավիսուպլատ գայիտ անած դրոշա, դա կոլեկտորս մոլոտի ուղենի է, շոր տարտմաշի, դա շոր ատակաշի վերապերս վեր գաղաք էթև զիրի թատատա, արմին դոդարով էխա գրոմի գասուլ է խոյիք գաշլիլծ է, դա էսրոլ ամագիստվիս, դա կարգադրոշա, առավուշավս գադասցա, շենի երի ատակա արը, կայի իրվելի նախև արի գամով ալեց պլեիսամ են գոնի, ագեր մետա կոլեկտորի իսեց, այս այդ ուգու արիս, ուկե, հելով բիջևով, հելով դիդիխանի արմինախի խարձայերթոտ, հոպա, հոպա, ուախ չեմ գան որմոց պրոցենտի ուղենի համաս, ես գավապուջատ մինա, ահա, թավիս թավուզ է դայիկլո, համաս չա ուղթետ, դավակ էլից սոտա, այն ագիբի մոտիս, էխա պաստայանի ագիբի մոտիս, ասետ ույս է, սարդոտ մեզ տրայքեր թամաշի առանայրա դարույցի, ու բրալոտ դախլոյպից տակտիկ ուրա դրայքն է ասորի իմա սուակետև, վիցի ամիսում ձալիան մագարի մոտամաշեն, բիչ հեմ է կրայի արիս մագալիտա դերթի, մոտամաշե կրայի գոլամ ձալիան կարգատիցիտ դատո, վիցիրոմ նարկաբոյիզ է ստրայքերի ձալիան պերսակետևս, դացվաշի գանսակութրեպիտ, դա հավիցի մեխա վիդեովի դարամի առամակնան ախի մագրամ, սիլոպրո մեծ ռայմ է գավակ է թոտ ձիրի, թադատ մեմ գոնի ակեխլա իմ մոմենցրո չայիր թոտ ձալիան անում թլիանա չեի ուսո դա ոտխիտ ույա դաղ արում ագաս խողլթույս դիդա դազրի արա, ակջոբի այս է որիտ ույիտ գաղակ է թոտ դա գարանտիր է բուզ է մոգլա, վիդրե դա էլո դորա իմ ես դա, կայ ամաս մեջա ուղտեպի եխլա, մոգլա ուսպլեշիտ, կոլեկտորի ծավատակազ է, միակի դան կադավալ, ենս է, չամ ուղտի թակա, կշե ուշալոտ խելի բիջևս, այ ամազ է շեգույցլի ամեն գոյն, թամաշի թուգրոմ մա ձալիան արգամ ամազիննա, դա ամազ է թու արդամի կետա, ոպա, ոպա, ուսատ գավարդատ խույա, ահա, գամի պուճա, հոպը գամի պուճա,
ეს მოვაშოროთ მაინც წინასწარ ამ რიკოშეტის ყურადღება რამდენი ხანი მივიქცია და ერთი დროშა გჭირდება ეხლა კიდევ იმისათვის რომ გავათანაბროთ ანგარიში და კიდევ ერთი დროშა იმისათვის რომ საერთოდ მოვიგოთ ტური ნახოთ რა როგორ იქნება და რა ვიცი ნახოთ რა როგორ გამოვა так მოდი მე შევალ ერთი ამათან დაცვაში ნახოთ რა ხდება აქ აქედან მოლოტი და მოუწევს ამ მოლოტს გასვლა ესე აქ ვიღაცა ქართველები გოლდს დროპავენ არ ვიცი რა მოღამე აქ ვაფშე ახლა გოლდის დადროპვას მაგრამ და აქ რამდენიმე მოკლათ აქ ფრიზით ეს რაღაცას გააკეთებს ატაკა დავარბიეთ კაია დაცვა დავარბიეთ უფრო სწორად ეს ეს ერთი ტყვია სუფთა იზი და შეხვდეს იქა დროშას და წესით უნდა გამოიტანოს იმან დროშა თუ იზი და სწორად გააკეთებს ყველაფერს так так дроша ჯერ არ გავარდნია ესე იგი მოაქვს ესე იგი ეხმარება იზი და აგემ თლიან ჰოპოზე ამოვიდა დავაზღვიოთ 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 გოლდები არ მაინტერესებს так ესე всё суфта чайтанс ангарში გათანაბრდება გოლდი აქ ახლოში მაინც არ არის ასე თუ ისე ვიღაცა წუწნიაკი იზი და მოდის და იმენა ნერვებს მიშლის აქ ისევ ეს რიკოშეტი უგლიჯოთ ერთი მაგრამ ნუ არ ჩაითვალა საერთოდ დარტყმა და ახლა ისინი გოლზე დაბნეულები და გოლდის ძიებაში სავარაუდოდ დროშას გამაზავენ და აქ მე მიეხმაროთ მეც აღმას ჩავყვე მე ჩავალ მინაზე არა так გზევით ვიღაცა არის უხსნათ ეცადოთ ადლობა ბიჭებო ოპა всё ახლა ჩვენ სასარგებლოთ არის უკვე ტური ერთი დროშით ყოჩახ ბიჭებო ყოჩახ და წავიდეთ გავაგრძელოთ ატაკაში სულა ჩვენ. ისევ არ შევჩერდეთ, სულ რაღაც 1 წუთი არის თამაშის დამთავრებამდე და ყველაფერი წესით კარგად უნდა გამოვიდეს. თუ ვიაქტიურებთ სწორად და ყურადღებას მივიქცევ, ახლა მე აქ ბევრი არაფერი არ გამიკეთებია, უბრალოდ ძირითადად ყურადღების მიქცევაზე ჩალიჩობდი. და იმან მინა დამიტო, დამადო თავზე, მაგრამ არ გამოუვიდა მაინც. так, ჩვენ ამ ტურში 1 გოლდი ავიღეთ. ტური ჩვენ სასარგებლოდ შემოვატრიალეთ, რაც ძალიან მაგარი არის. გასახარი და სასიამოვნო, ასე რომ საერთო ჯამში კაი პირველი ნახევარი გამოვიდა, კაი ეფექტური. მადლობა ბიჭებს, რომ შემოვიდნენ და ესეთი ეფექტური ტური შემოგვთავაზეს და თამაში აკრელსა. აი ტიტანიც აქვე არის თავისი დიდი იმითი. მას დავაყრი ახლა. მოკლათ. так титано сатхарт ой сори ესე ჩაურთოთ ამაც უყოლას წავიდეთ ატაკაში აი ესა აქ ამას ცუდი ძალიან რომ ადვილად გამაზინებენ ძალიან ესე მოკდა იქ კოლექტორი ჩადის ამაც დავაყაროთ ეხლა ამ გამომსვლელებს ოპა წავიდა ნაგები აი ეხლა უკვე შევაჯექით ნახეთ რამდენი ტანკი არის ჩვენ მოწინააღმდეგების ბაზაში შესული კოლექტორიც იქიდან შიგნიდან არის შესული და არღოს იმათ, რასაც ქვია. მე აქიდან ვაზღო ჩამომსვლელებს. მშვენიერი თამაში ყოველას ვავანშოტებ. აქ ერთ დამიტო ეს ისა რა ქვია, ოვერდრაივი ჩამირთო ვიღაცამ, ძალიან მადლობა. ნახეთ რამხელა დემიჯი მოდის ჩემი ტანკიდან. გავათახსირე სასტავი. What the fuck? მინები ნახეთ, აქ რა ხდება? იმენა ბაზას გადაუვარეთ სრული ამ სიტყვის დანიშნულობით. ოპა, კიდევ ერთი ვანშოტზე და 45-19-ზე სტრაიკერით G fucking G GGGG ჰა და ჩვენ კიდე გადავინაცვლოთ let's play-ს მეორე ნახევარზე. პიზდეც ბოლოში რა და ეპიკ და ტური. მოკლედ შემოკარგებო გადმოვინაცვლოთ let's play-ს მეორე ნახევარში. აქ უკვე ძალიან გაშლილი ტური არის და რაღაცა. ასე რომ რავი, ასე მგონია რომ აქ უფრო გამომადგება ჩემი სტრაიკერი. ნახოთ რა როგორ იქნება ყოველ შემთხვევაში. გავუშვათ პირველი ტყვი ამაზე. არ მოხდა. არამ სამწუხაროდ კაი იქნებოდა ძალიან კარგი იქნებოდა რომ სტრაიკერის ანუ ფუნქცია ის რომ რაკეტები უხოს ბოლომდე გადატენილ შემთხვევაში ჩოლებრივ შემთხვევაშიც იყოს ანუ იჭერდეს მიზანს და ეგრევე უშვებდეს და უხოვდეს უფრო სწორად თვითონ ეს რაკეტა თუ ტყვია თუ რაც არის მოკლედ რა ძალიან ადვილად მოუკალეთ ჯერ წნარი თამაში არის ბევრი ისეთი არაფერი არ ხდება და ნახოთ ვინ როგორ გაგვეხსნება საერთოდ და ვინ რანერად ახლა ამას სავარაუდოდ თავს მოვაკლევინებ, იმიტომ რომ არ მინდა გავავიმატო. დიდი ისეთი არაფერი არ ხდება, წამოვიდეთ გზაში რაღაცა სვიპოვით ბრონს, დედეს ან რამეს და
Այո, ցիկնը մետիս շանսի կոնդես։ Դրաս ասեմ եմ ինտո դա մելապարակա չեմ պերեպսե, մաստեր պարկուրած է կոնգրետուլատ, որի աթաստ խուտմետի ծլիսած է, ռոմելից չեմի ազրիտ, խոլազ է լամազի պերի արիս, զրացկի գամոսուլա մաստեր պարկուրած չեմպիոնատև ყველანა ერ ანუ 2016 წელს ფერსაც მიშენია და რა თქმა უნდა 2017-ისაც რომელიც ჯერ კიდე გათამაშებაში არის და რისთვისაც ვიბრძვი. საერთო ჯამში ანუ გინდა არ გინდა ისე იყოს, ასე იყოს, მოვიგებთ, წავაგებთ თუ რა როგორი იქნება. მიხარია რომ ყოველ შემთხვევაში 2015 წლის ფერი მაქვს, იმიტომ რომ მართლა ლამაზი ფერი არის, მართლა ძალიან ისეთი იშვიათი შეხამება არის ფერების, არც იასამნის ფერი არის, არც მწვანე რომელიც დღესდღეობით დომინირებს ტანკი ონლაინში და ყველასგან გამოირჩევა. ერთადერთ ფერს, რასაც ცოტათი მივამსგავსებდი უბრალოდ პაცვეთკით, ანუ ეს ფერის ტუნიკათი არა, ეს იქნებოდა ალბათ აი ეს მოსკოვ ფერი რომ არის, იცით ალბათ. ესა ტანკი მასკერო იყო რა. აი მაგის ფერს ოდნავ წააგავს, ოდნავ წააგავს, ისიც იმ შემთხვევაში თუ ჟიგამგაგი იდა და რაღაცა. მაგრამ ყველაზე ახლოს ნუ ეგ ფერი არის, რა თქმა უნდა. მამ სხვა დანარჩენი ფერები ამასთან ახლა ნუ რაც თამაში იყიდება და რაღაცა არც ერთ ფერები ამასთან ახლოში არ არის. ერთადერთი რაც არის ისიც მოდერებს აქვს, ეგ არის ფლეიმი. ზუსტად იგივე ფერში არის, უბრალოდ სხვა ტექსტურა ადევს. ფლეიმს ან იმ ფლეიმს ცეცხლების ფერი ადევს, ამას უფრო კუბიკები ადევს და ის უფრო ცოტა უფრო მკვეთრი და უფრო შავი არის რა. ეს შესაბამისად უფრო ცოტა ბაცი არის, მაგრამ ნუ ახლა თუ მაგალითად მონტაჟს აკეთებ ან რაღაცა ძალიან თავისუფლად შეიძლება მაგის გაკეთება, კონტრასტს მოუმატებ და რაღაცა ცოტა დიდხანს დამეჭირა სპეისზე, ამას მინდა გავყვე, რატომ არ ვიცი, მაგრამ გული მიგზნობდა რომ მაგას ბევრი არ უნდა ქონოდა და რატომღაც სიცოცხლე, რა ვიცი. შეუძრეთ აქ მინას დაგვადებენ სავარაუდოდ. აჰა, ჩემი ანმა ჩამირთო ისა. ძალიან კარგი. საღოლ ძალიან კაი დროს ჩამირთო, რადგან ჩაგვირთო და ასე შემდეგ. მოდი შევიდეთ შეტევაშიც. ოპა, ეს ეგრევე მოკლეს, ჰპს ავიმატებ. ესე. ხლა ამას ავიმატებ. ესე, აქ იზი და შემხდება, გენაცვალოს ჩემი თავი. და გამოვიტანთ პირველ დროშას და უკვე დავძაბავთ სავარაუდოდ პირველ ტურს, ამას დაუთმოთ ეს ჰპ. მართალია მე არა მაქვს, მაგრამ წესით უნდა გავუძლო. წესით უნდა გავძლო თუ შაფტი არ მოხვდა რაღაცა შინელება. წესით უნდა გავუძლო. როგორც ჩანს აქ ძალიან უნიჭიერიათ ჩემიანებს, შესაბამისად დაუტოვებ დროშას რა ასეთი სერიოზული დაცვისთვის. მართლა მოსაწონი არის და სასიამოვნო სანახავი არის, როდესაც აი ამ ფერზე ვამბობდი რა. აი ეს უფრო მოწითალო და შავი არის, მაგრამ არც ჩემი ჩამოუვარდება რა. ერთადერთი აი ამ ფერს მივამსგავსებდი ჩემს მასტერ პარკურას რა, სხვას ვერაფერს რა. იქ მადლობა მომიხადეს ჩატში, მაგრამ რისი მადლობა, შვენიერი დასვა აწყოს ბიჭებმა ჩემმა კამანდამ და ძალიან კარგი არის და ძალიან მიხარია. კაი, ეს პირველი დროშა. ნახოთ აბა შემდეგ დროშასაც თუ გამოვიტანთ, მაგრამ იქ იზი და მომეხმარ და ოვერდრაივი ჩამირთო ძალიან მაგრა და აი ზუსტად სამაგალითო თემა არის რა, როგორ მაგრად შეგიძლია გამოგადგეს შენიანის ოვერდრაივი რა, თუ სწორად გამოიყენე რა თქმა უნდა. დაკ ეს ორტყუიაში მოკვდა, აკა აი არის რომ M4 მაქვს, იმიტომ რომ ეს ჩოლებრივი M3-ით არ ამგონია აქ საერთოდ, რაიმე ბევრი გააკეთო. ვაიმე, აი ვადაგაჭკას არ დავტაკებოდი, მიზანსაც არ გავიფუჭებდი. არაუშავს, არაუშავს, ვაგრძელებ 7 წუთი არის თამაშის დამთავრებამდე. შეიძლება ეხა ისეთი ეპიკური let's play ვერ გამოვიგდეს, როგორც პირველი ნახევარი გამოვიდა ამ let's play-ს, მაგრამ არაუშავს, მაინც რაღაცას ვიზავთ და ბოლოში კიდე ვიდეოს ბოლოში რაღაც პატარა surprise-ის პონტი მაქვს. თქვენთვის, ნუ თქვენთვის რა, მე მიხარია უბრალოდ და მინდა რომ თქვენც გაგიზიაროთ, ასე რომ დაელოდეთ ბოლოში იქნება ეპიკი. ეპიკი, ეპიკი, ეპიკი. აი ჩვენ არ გვეჩქარება ჩვენიანები ხოშიანად დგანან დაცვაში, ასე რომ მოდი რაიმე უფრო კრეატიული გავაკეთოთ, თუ მაცდიან რელსები და ასე შემდეგ. არა, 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 ჩამხსნეს. ჩამხსნეს სასულიერო და ყველანაირად გამაპის შუაზე, იმენა 6 წუთი ერთი დროშა. არ არის ახლა ისეთი სიტუაცია, რომ მოწინააღმდეგემა ვერ შეძლონ ამ ერთი დროშის წაღება და ანგარიშის გათანაბრება, მაგრამ უბრალოდ დააკვირდით ჩვენგან რამდენი შაფტი ზუმავს. ერთი მარცხნივ. არ ცხედა თუ არა, 2, 3, 4 შაფტი ზუმავს იმათ ბაზას. იმათ რესპიდან გამოსულეს უბრალოდ შანსი არ აქვს არანაირ. ნახე, ჩემიანი შაფტებიც კი მე მხდება. What the fuck, dude? I mean, dude, what the fuck?
აი, დავაი მშვენიერი დაზღვევა გვაქვს ჩვენიანების მხრიდან, რაც ძალიან מחარებს, ყოველ ძალიან ის არ מחარებს, რომ ეს ტიტან გრომი დგას აქიდან და გრომის რეზისტი ვაფშე არ მაქვს საერთოდ. არანაირი დღეს გვიყენია ძირითადად როგორც ხედავთ, შაფტის, პულიმეტის და სტრაიკერის რეზისტი. და რა ვიცი, ამ რეზისტებზე ვილაპარაკე და იმედია პრობლემა მეორედ აღარ გახდება და თავს არ შეიცვენთ ხოლმე კომენტარებში, რომ ო რა პონჩი გიყენია თო იმით მასტერ პარკურის ფერი გიყენია და რეზისტი როგორ გიყენია. ხო, აბა რა რეზისტი უნდა მეყენოს? Ну თურმე ეს M1 ყოფილა და წინიდან ცხვირი უგავდა ძალიან M3-ს, რატომღაც მეგონა რომ M3 იყო. და აქ სტრაიკერს უნდა მივეჩვიო, სტრაიკერს უნდა მივეჩვიო სასტრაფოდ, სასტრაფოდ დროა. დროა რო ცოტა დაუბრუნდე ტანკი ონლაინს და ძველი იარაღები რაც არის. ძველი რა, ანუ რაც ნუ იცით რა, იარაღები არ ზირთად მოდაში, რელსას მოკი გრომი, რიკოშეტი აქაი იქ და ასე შემდეგ. მაგნუმიც ძალიან მოდაში არის, მაგრამ ასე თუ ისე სტრაიკერი ყოველას რატომღაც მივიწყებულია, გარდა ძალიან ყოვლისშემძლე იარაღი არის, ძალიან ბევრი პლუსი აქვს, რა თქმა უნდა, ბევრი მინუსიც აქვს, მაგრამ თუ კარგი მოთამაშე ხარ, იმ მინუსებსაც საკაიფოდ გამოიყენებ, ისე რომ ძალიან ხელი არ შეგეშლება. ხედავთ ალბათ როგორ მაწყობენ ჩემიანები, ახლა ვცდილობ მე აქ შემოვიდე ატაკაში, რაიმე გავაკეთო, მაგრამ არა, იმიტომ რომ ეს არის ახალი ბალანსი. ახალი ბალანსი სხვათა შორის ამ ჰბს თვალსაზრისით ის რომ ანუ რო ჩაი აიმატებ ჰბს და მაინც გაგლება იმ შემთხვევაში თუ ტყუია მოხვდა, ხო? ძალიან გუშლის მასტერ პარკურის ჩემპიონატზე ხელს რა, იმიტომ რომ იქ გათვლილი გვაქვს რაღაცა, იქ უნდა გაუძლო ორმოლოც, ერთ მინას, იქ აქ ესე ისე და ძალიან ხელს გუშლის, ძალიან ხელს გუშლის და ნუ თავს იმით ვიწყნარეთ უბრალოდ რომ ჩვენ კი გვიშლის ხელს, მაგრამ სხვასაც შეუშლის, სხვა მონაწილეებსაც შეუშლის მასტერ პარკურის ხელს, მასტერ პარკურში უფრო სწორად მოგებაში და ასე შემდეგ. აა, ვერ მივაწეკით ტიტანს და მოკლედ ძალიან რთული არის, რომ ყველაფერზე ერთად ილაპარაკო რა. თუ სხვასაც შეუშალა ხელი, ნუ შესაბამისად სხვასაც ისე შეზღუდავს, როგორც ჩვენ ვიზღუდებით. ასე რომ თანაბარი იქნება შანსები. იმიტომ რომ ძირითადად ეხა ტრიუკებს რასაც ვაკეთებ მე მასტერ პარკურის ჩემპიონატზე, კეთდება ვასპი ჰორნეტით და 1000-ში ერთხელ ვიკინგით იმ ვიდეოებში, რაც უნდა გაკეთდეს და რასაც გადავიღებთ ჩვენ. შესაბამისად, როდესაც ვასპი ჰორნეტით თამაშობ, ორივე M4 მყავს, მაგრამ ორივე ერთნაირი რაოდენობის ჰუპუ აქვს, მაგრამ მაინც არ ყოფნის რა. არ ყოფნის და ხანდახან ჭირდება იქ რაღაცა ორი მოლოტი, ერთი მინა და კიდე რაღაც რელსას რო გაუძლო, თუნდაც ჩემიანი იყოს, მაინც ყველანაირად ვიზღუდებით. გინდა არ გინდა რა. და არ ვიცი ესენი რატო დგანან დაცვაში, მაგრამ 3 წუთია დარჩენილი თამაშის დამთავრებამდე, სავარაუდოდ იზიზე ამას შეულებრივად მოვიგებთ იმ ერთი დროშით, რომელიც მე წამოვიღე და ამითი ბეჩაობა და მაიმუნობა აქ დამთავრდება. ძალიან დიდ შეცდომას უშვებენ მოწინააღმდეგეები, რომ საერთოდ არ გამოდიან ბაზიდან, ნუ არც არის გასაკვირი. რო არ გამოდიან და ამასობაში გოლდი ჩამოაგდო ერთ-ერთმა ჩვენიანმა, უბრალოდ ხიდებს გადავხედოთ უცბად მომენტალურად, აი ესე მომენტალურად არ მინდოდა. დაკ, ხიდი, ცენტრის თემა. აი გავიჭედეთ, არ არის. გვერდებში შეიძლება იყოს, მაგრამ რატომღაც ჩემს ბაზაში მგონია, ვიყურები არსად არ ჩანს. სავარაუდოდ უკან ბაზაში შეიძლება ჩამოვარდეს, ან იმათ ბაზაში. აი, აუ, იმათ ბაზაში واردება უკან. არ ვიცი, იციან თუ არა. მე წავალ მაინც გოლზე, ვიღაცა იპოვიდა იქა, ეხა ეცემა იღებენ. არა, არიციან. ჰოპ, არიციან რო აქ არის გოლდი და მეორე გოლსაც მე იზიზე ავიღებ. მადლობთ. და ყოველას აქ ითქონა ყურადღება გადმოტანილი და thanks man. და ძალიან გამიხარდა. ესე იგი, let's play-ის პირველი ნახევარი 1 გოლდი, let's play-ის მეორე ნახევარი 2 გოლდი. მშვენიერია, თემურა ხოძე არის. GG, Red Bull-ი აფთიანებს, მინდა ვთქვა, იმიტომ რომ Red Bull-ი დავლია დღეს N რაოდენობით. რა ვიცი, ორი ბანკა დავლია დიდი და გუშინაც დავლიე, იმიტომ რომ აი შაბათკვირას მინდა რომ ცოტა ხოძე ვიყო ხოლმე და რაღაცა და სამსახურიდან დაღლილობის გამო იმენა არ გამომდის არანაირად, ვერ პოვლობ ჩემში ენერგიას იმისა, რომ ან გადავიღო ვიდეო, ან რაიმე ეპიკური რამე გავაკეთო ხოლმე, რომ მომავლისთვის, ნარისკისთვის, ან რაღაცა მაინც გამოვიყენო. მაგრამ ნუ რას ვისაუბრეთ? ცოტა ვბეჭავდები ხოლმე სამსახურის გამო. ესე იგი, ორი ტური let's play-ში, ორი გოლდი,
Չէնի էրի ստատիստիկա, ձալյան էպիչնի գամովիդա, ասետ ույս է, նու սարդը ճամշկ այդ տուրի գամովիդա, եսեց դաց ինաց մինոտքվա, ուբրալոտ ծոտա մետի էկշենիրը գոպիլգով ապշի դահամշենիպտա, բազիդան ամատր էլս էպս դա հորնետ էպս դա ասեշ եմ դեկ, մագրամ, սայրթո ճամ շեխլա, ունդա էցադո, ռացար ունդա իղոս ունդա էցադո, էս արիս ուբրալու դանևեպուլ, անու, չու են էրտիտ նոլի, կոպնիս դավ սիո, թավշու Շեիցլ է բուտա, այխա ուկե ձալիան գույանի արիս, մագրամ ամին է վիզգասպտավիպա, թավիս պլա չեիցլ է բուտա, թավիս դրոզ է, թավի դանուեր ոտա էցխոտ ամազի ակտի ուրովա։ Ոչ են թխովաշի, դագունևնեն, գոլդի, մագարի չողլարի սաստավի գամուտ, գմոցին աղլդիկ էպի սաստավի գոլդի վերդային ախես, դրոշև զեց վերձամովին են սայրթոտ, նու չվենիան էպիս դամսախուր է սամզդատի Ձալիան իսետի տուրի գամոտգա, ամ դիդարի տուրի գամոտգա, գոլդեպիս թվալց ազրիսիտ տա, մոտի եխլա գադավիտետ գարաշի չվեն, դա գադավիտետ չեմ ու կարգևով միսի եպս է, կարգետ գադավիտետ միսի եպս է, դա շեխետ, միսի աշեվասրուր է 87-ի խութաս կրստալիանի, ռոգործիքնա դավամ թավոր է, ամիս է մոմ գոնի մետ, ամիս դամ պրոյեկտ է պել դիզայիների, ռամդենի խանի է, այսիտ վասրուր էվ չեմ կարգևով ամ ասրակույ դա է մատո չու են գոլստավ, սիո գագույխ տա ասուզդացխրատասի կրիստալի, սավարավուդոտ համաս կամովիղ են էպ ախալցելց, անքի դեշ է լվա մաստեր պարկուրիս չեմպիոնած է էրտերտի ռեզիստի վիղիտո, էս սավարավուդոտ թու իկնեվա Հավիցի էս շելևա դավիտրիով մեր է թու սայրթոտ դամջիր, դասերում արվիչ կար է պամաշի, դա մոգլեց չեմ կարգև ոտք են թանիղոտ հեմուր գարած է, իմ է դիա իսի ամոնետ լեծ պլեիթի, գամի խարդարոդրոմ նելնելա իսև դավիցղեպ տանքի ոնլայնիս վիդեոյպիս գադաղեպա, սուպրալ թլիանատ իկի թավար, գադարդուլիտ ու ինիտ տաղ էլ ապրիտ, դղեշի ռամդեն վիդեոս ուղուր է, պարգորիս ասրոր ամե կրիատի ուլի մովի պիկրոտրվուկ